Socialura da uțoli ოჯახების შეფასების ახალი მეთოდოლოგია ჯანდაცვის კომიტეტის ხდომაზე სააგენტოს თავმჯდომარემ წარმოადგინა. Ამდრომდე სოციალურ დახმარებას ის კატეგორია იღებდა, რომელთა ქრულათა მაჩვენებელი 57.000 შეადგენდა. Ახალი წესით კი, რომელიც ძალაში იანვრიდან შევა, ქრულათა მაჩვენებელი 5 კატეგორიად დაიყო. Საპარლამენტო უმრავლესობისთვის მომზადებული ნორმა ობიექტური და სამართლიანი. Სრულიად ობიექტურია, რომ ინკლუზიის შემდეგ, რომელიც ჩატარდა UNICEF-თან ერთად, დაიდოს ახალი შეფასებითი კრიტერიუმი, რაც იქნება უფრო მეტად ობიექტური და სამართლიანი, რომ მოხდეს სრულად ასახვა კონკრეტული ოჯახის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობისა და მოხდეს შესაბამისად ამსათვის მინიჭება და სახელმწიფოს მხრიდან შემწეობის, ანუ ფინანსური მხარდაჭერის ასახვა. Ახალი მეთოდოლოგია კონკრეტულად, უფრო კონკრეტულად ითვალისწინებს იმას, რომ უფრო ობიექტური იქნება, ანუ გაცილებით ობიექტური იქნება, ვიდრე აქამდე არსებული მეთოდოლოგია. Მაგალითად, სრულიად ამოღებული არის სოციალური აგენტის სუბიექტური აზრი სარეიტინგო ქულაზე გავლენის მოხდენა აღარ იქნება ამ სუბიექტური აზრის მიერ. საყოფაცხოვრებო ნივთები, როგორც სარეიტინგო ქულაზე გავლენის მქონე, ფაქტობრივად ყველაფერი ამოღებული იქნება.